ზუსტი სოლის მოტრფიალენო, რავი, ეგრე ვიტყოდი, იმიტომ რომ ზუსტ სოლას თავისი მუღამი აქვს. ბაშია ჩუკის არ იყოს. ნახეთ რანაირი თოფი მაქვს წინიდან აჩვენე რა, ანუ რა. აი ეგეთი რამე, ეს არის 22 LR, ანუ 5.6 მილიმეტრი. თოფს აქვია რეტაი 20 22 სპორტერი. ანუ იარაღი ინტეგრირებულია ზუსტ სროლაზე. ეხლა იმას რაც შეეხება, ახლო მოიტანე, ეს არის მე პატრონის დაყენებული 200 დოლარი მარტო აი ეს დაჯდაო რა. ლულის რხევის რეზონატორი ქვიაო. თუ კომპენსატორი. ანუ ეს რას აკეთებს? სროლის დროს რულას რაღაცა ხო აქვს ძალიან, ნუ ძალიან ზუსტ გასროლას როცა აკეთებთ, აი ეს ამას ატრიალებთ, მის სროლას რო აკეთებთ და შეგიძლიათ ჯგუფი გაფანტოთ, შეგიძლიათ ჯგუფი ახლო მიიტანოთ.